რა იციან ადგილობრივებმა 2 ოქტომბერს დაგეგმილი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით და აპირებენ თუ არა ისინი თავიანთი მოქალაქეობრივი ვალდებულების შესრულებას, არჩევნებზე წასვლას და საარჩევნო ყუთთან საკუთარი ნების დაფიქსირებას. ახალი ამბების მიერ გამოკითხული მოქალაქეების ნაწილი არჩევნებზე წასვლას გეგმავს, რადგან მათივე შეფასებით ამ არჩევნებზე ქვეყნის ბედი უნდა გადაწყდეს. ნაწილი კი აცხადებს, რომ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას არაპირებს და არც მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ადევნებს თვალს. დღეს ახალი ამბების ობიექტივში ის მოქალაქეებიც მოხვდნენ, ვინც დროებით იმყოფებიან საქართველოში და ზუსტად არ იციან შეძლებენ თუ არა თავიანთი პოზიციის დაფიქსირებას და საკუთარი საარჩევნო ხმის გამოყენებას. არჩევნები ეგენა წვალე. თუ აპირებთ წასვლას და თქვენი პოზიციის? მე საბერძნეთში ვარ, შულოდად 15 სექტემბერს მივდივარ უკან. მაგრამ სიამოვნებით წავედოდი, რომ იყოს იქაც ადგილობრივი არჩევნების საშუალება, იქიდან მივცეთ ხმა სიამოვნებით, იმიტომ რომ საქართველოს ბედი წყდება. არჩევნები. თუ მიდიხართ? კი, ალბათ ჩავავალთ სამსახურიდან შემიშალა ხელი. საქართველოში არ ვიმყოფები. ზოგადად აკეხლა ვარ და ზუსტად არ ვიცი. კი, აუცილებლად წავა. არჩევნების დღე, 2 ოქტომბერი. ვაპირებთ წასვლას. რა თქმა უნდა. თუ იცით 2 ოქტომბერს რა ხდება? არ გიჩი. არჩევნებზე თუ ვაპირებთ წასვლას, ადგილობრივი თვითმართველობის. არა. რატო? იმიტომ რომ აზი არა ვარ, არც ტელევიზორს უყურებ, ანუ ბინ გადის რა ხდება საერთოდ? არა, არანაირად. 2 ოქტომბერს? 2 ოქტომბერს არის საპარლამენტო არჩევნების დღე, ხო? ადგილობრივი თვითმმართველობის. ადგილობრივი თვითმმართველობის. რა თქმა უნდა, წავარ.